მოგესალმებით. ეთერშია საინფორმაციო პროგრამა ფაქტი. სტუდიაში თქვენთვის გიორგი დოლიძე იმუშავებს. კოალიციამ მედიის ადვოკატირებისათვის კონკრეტულ წინადადებათა პაკეტი წარადგინა, რომელიც მათი თქმით მედია გარემოს მკვეთრად გააუმჯობესებს. მედია ორგანიზაცია ითხოვს საზოგადოებრივ მაუწყებელში არსებული ვითარების შესასწავლად სახელმწიფო აუდიტის სამსახური შევიდეს. განისაზღვროს აჭარის ტელევიზიის სტატუსი, must carry-სა და must offer-ის პრინციპებითი შესაბამის კანონმდებლობაში აისახოს. მედიის ადვოკატირებისთვის სასამართლოში აუდიო-ვიდეო და ფოტო გადაღების უფლების აღდგენას მოითხოვს. ორგანიზაცია მიზანშეწონილად მიიჩნევს კომუნიკაციების ეროვნული კომისიის ფუნქციების გადაიხედოს. კოალიცია აღნიშნულ საკითხებთან დაკავშირებით პარლამენტისა და მთავრობის მხარდაჭერას ელის. პირველი და უმთავრესეს ალბათ არის ის, რომ დავიწყოთ საკანონმდებლო ცვლილებებზე მუშაობა, რომელიც რეალურად გააუმჯობესებს მედია გარემოს. ასევე სასამართლო სისტემაში ფოტო და ვიდეო გადაღების აღდგენა არის ძალიან სასაცილო მნიშვნელოვანი და მრავალი სხვა საკითხი. საზოგადოებრივი მაუწყებლის აუდიტორული შემოწმება, მედიის ფინანსური გამჭვირვალობის საკითხის საბოლოოდ გადაჭრა, ინფორმაციის თავისუფლებაზე მუშაობა, ციფრულ მაუწყებლობაზე გადასვლის საკითხები და ასე შემდეგ. სამწუხარო წინა ხელისუფლების პირობებში ნაკლები იყო ნება ამ საკითხების გადაჭრის და მხოლოდ ნაწილობრივ გაითვალისწინეს, იგივე must carry-სთან დაკავშირებით თქვენ იცით, რომ არასწორი ფორმით მოხდა ზოგადად ამ რეგულაციის შემოღება და ამიტომ იმუშავა მხოლოდ ერთი თვით. ამიტომ ჩვენ გვგონია, რომ ეხლა ნამდვილად არის საფუძველი და წესით უნდა იყოს მზაობა ახალი ხელისუფლების მხრიდან, რომ იმუშაოს ამ კონკრეტულ საკითხებზე. ჩვენც არ გამოვიცხავთ გარკვეული მიდგომები, თქვა ჩვენს მიერვე შემუშავებულ წინადადებებში იყოს გადასახედი, მაგრამ სწორედ ამას საუბრობთ, რომ საჭიროა ამაზე დეტალური მსჯელობა და დროული ჩართვა ამ პროცესში. ბოლო პერიოდის განმავლობაში უამრავი კითხვის ნიშანი გაქცია საზოგადოებრივი მაუწყებლის საქმიანობის თაობაზე. კერძოდ ეს არის ფინანსური ნაწილი, ყველაზე საინტერესო არის ფინანსური ნაწილი, მოგეხსენებათ, რომ ტელეკომპანია PIX ჰქონდა ძალიან მნიშვნელოვანი პრობლემები. ამასთან დაკავშირებით საზოგადოებას არ აქვს მნიშვნელოვანი ინფორმაცია თუ რა ხელშეკრულებით მოხდა და უშუალოდ რა თანხებზე იყო საუბარი, როგორ და რატომ არ მოხდა თუნდაც თანხების გადარიცხვა და ასე შემდეგ. როგორც კი დაიწყო ახალი ქონებრივი დავები და ზოგადად უსამართლობების წინააღმდეგ ბრძოლა, პირველ რიგში მედია მფლობელებმა ყველაზე უფრო მეტად იჩქარეს, რადგანაც საზოგადოება ყველა მიიჩნევს, რომ ეს არის ყველაზე მნიშვნელოვანი სეგმენტი, რომელსაც შემდეგ დანარჩენი პროცესები უნდა დაიფუძნოს. ამიტომ მედია კოალიცია ფიქრობს, რომ ყველა ამ საკითხზე, მით უმეტეს ამაზე არის ძალიან ბევრი ნამუშევარი, არის ძალიან ბევრი მზა პროდუქტი. და განხილვის შემთხვევაში ეს საკითხები შეიძლება ძალიან მარტივად და რაც შეიძლება მოკლე დროში გადაიჭრას. სოფლის მეურნეობის განვითარების და დასაქმების ხელშემწყობმა ცენტრმა შეხვედრა ფერმერებთან თემაზე სანაშენე მეცხოველეობის განვითარების პერსპექტივები გურიის რეგიონში გამართა. როგორც შეხვედრაზე აღინიშნა, ცხოველთა გენეტიკური რესურსის დონემ წლების განმავლობაში იკლურა, სანაშენე საქმიანობის და პროდუქტიულობის დაწევაში გამოიხადება და ფერმერებს სერიოზული ეკონომიკური პრობლემების წინაშე აყენებს. სპეციალისტმა თამაზ კილაძემ აღნიშნული პრობლემის გადაჭრის ერთ-ერთ წარმატებულ მეთოდად ხელოვნური განაყოფიერება დაასახელა, რაც ცხოველებში დაავადებების შემცირების და მაღალხარისხიანი პროდუქტის მიღების გარანტი ხდება. სტუმრებს როგორც რაჭიდან, ქალაქ თბილისიდან და ადგილობრივ ფერმერებს შესაძლებლობა მიეცათ ხელოვნური განაყოფიერებით გამოყვანილი ჯიშების სურათები ეხილათ. სპეციალისტებმა არსებულ პრობლემებზე და სამომავლო პერსპექტივებზე ისაუბრეს. გურიაში საჭირო არის ჯიშთა შეცვლა, იმიტომ რომ არ არის ჯიში. ძალიან ცუდი წამოვიდა და ამიტომ გადავწყვიტე, რომ კავშირი მქონოდა კავკასიის გენეტიკასთან და დამენერგა ეს დარგი აქ. მიზანმიმართული სანაშენე საქმიანობით შესაძლებელი არის არსებული ჯიშების გაუმჯობესებით ეს პროდუქტიულობა სულ მცირე გაორმაგდეს და მივაღწიოთ ლაქტაციურ მონაწილეს 3000-4500 კილოგრამს, რაც დღეში საშუალოდ გამოიხატება 15-20 კილოგრამი რძის წარმოებაში ერთი მეწველი ფური და ირჩევენ გინდა თუ არა გავანაყოფიეროთ ხელოვნურად არა. ყველა შიში აქვს იმისი, რომ ეს გართულებული მშობიერობა ვერ გავზდით და რაღაცა, მაგრამ ეს არ არის სწორი მიმართულება, რადგან ყველას მოუწოდებთ ჩვენც რაჭაშიც ხანდაზმული რეგიონია. მოსახლეობის 50% კი არა 60% არის ხნიერი ასაკის, არა? მაგრამ ისინიც უკვე დაინტერესდნენ, მიიღონ ეს მაღალპროდუქტიული საქონელი, მე როგორც მეხორცული ჯიშის, ისევე მერძეული ჯიში. ხელოვნური განაყოფიერების განვითარება უკვე 2 წელიწადია, რაც მიმდინარეობს და სპეციალისტები მოსახლეობას მის გამოყენებას ურჩევენ.
ოზურგეთის მუნიციპალიტეტის სოფელი ხაულში მსხვილფეხა საქონელი ტურებმა დაგლიჯეს. მოსახლეობა შველას ითხოვს. ვაჟა მახარაძემ გუშინ დილით საბალახოზე გაშვებული საქონელი მტაცებლისგან დაგლეჯილი მეზობლის დახმარებით დასახლებულ უბანში იპოვა. როგორც თავად ამბობს, მსგავს ფაქტებს მათ სოფელში ადგილი ხშირად აქვს. მოსახლეობას მტაცებლის შიშით პირუტყვის საბალახოდ გაშვება ეშინია. საფრთხე არა მარტო საქონელს, არამედ როგორც ადგილობრივები აცხადებენ, ადამიანებსაც ემუქრებათ. გადავდენე დილას საქონელი, გუშინ დილას, ხო და საღამოს არ მოვიდა საქონელი სახლში, წამოების ხოდა მეზობელი მეუბნება შენ საქონელი შეჯმულიაო. გამევეკედი წამოვედი და აგერ რა დასახლებულობაში, ოჯახის ძროხა. მარჩენალი. მაგაც ძროხა ესე იგი შემიჭამა აფსებულია ტურები, ყველაფერი ყველა ახანა მოსულები. ესე ღამე გარეთ ვერ გამოხვარ. ერთი რა იყო კაცმარიცის, რა შემიჭამა იგერ საქონელით ისე რა ვიცი მე ძალიან ცუდ მდგომარეობაში ვარ ჩვენ ძალიან ჩემ აქ წუხელი წევიდა ეძება თელეგრამი არ მევიდა საქონელი ეძება და კი წააწყდა ამის საქონელს აგერდა ეზოში ჩამოდის აგერ ეზო ახლა ხანეში ხო ჩემთან ეზოში აგერ ვართ არც ქათამი არც აბა სოფელში რითვი არსებობთ მე რომ არ მეძებნა დღეს მაი მაგალითად აი ვერ მიაგლობდა საღვამდე კიდო ხო და ნახვა უნდა, მაგრამ რა უნდა იქნა, მე არ ვიცი ტურებს რა იშვერე. ტურებისგან შეწუხებული და შეშინებული მოსახლეობა დახმარებას ითხოვს. დღეს ამაზაა კაი პრობლემა, ხო, ქალბატონო. დღეს ამაზაა, ხო, ხოლმე მე მექნება. უკვე მაქვს შექმნილი პრობლემა. ხო და რაცხა თუ მოგახსენე, რამე ყურადღებას ამ და რამე თუ არსებობს, რა ვიცი მე, არსებობს ალბათ. ცოდვა ვარ ადამიანი ხალხი. ამის იმედად. აი თუ პერიოდსად ადამიანსაც მასიზავს რაც. ხო და ძალიან გთხოვთ რომ მოახსენოთ ყურადღება მე ლიხაურელებს ჯერ არავისთვის მიუმართავთ არც იციან დახმარება ვის თხოვონ ყოველი დილის გათენება კი მათ შიშით უხდებათ რომ ვაჟა მახარაძის მსგავსად მარჩენალი პირუტყვის გარეშე არ დარჩნენ დემოკრატიული ჩართულობის ცენტრში ინტელექტუალური შეჯიბრის რასადროდის პირველი ტური დასრულდა ინტელექტუალური შეჯიბრის პირველი ტური 3 დღე გაგრძელდა. თამაში ოზურგეთის საჯარო და სასულიერო სკოლის მოსწავლეები იღებდნენ მონაწილეობას, რომელიც კითხვა-პასუხის რეჟიმით საკმაოდ აქტიურად მიმდინარეობდა. შეჯიბრს კომპეტენტური ჟიური ადევნებდა თვალყურს და პირველი ტურის გამარჯვებულები შრომის, ნაგომრისა და გურიანთის საჯარო სკოლის გუნდები გამოავლინა, რომელიც განახლებულ ტურნირში 7 ნოემბერს ერთმანეთს აუპირისპირდებიან. სახალისების მიზნით ჩატარდება იმედის ტური, რომელშიც დამარცხებული გუნდები შეხვდებიან ერთმანეთს და მასში გამარჯვებულები მეორე ტურის კონკურსანტებს შეუერთდებიან. დასკვნითი ფინალური შეხვედრა ადამიანის უფლებათა დაცვის დღეს მიეძღვნება, რომელიც 10 დეკემბერს გაიმართება. დღეს ჩატარდა ინტელექტუალური კონკურსი, რასადროდის გუნდებს შორის ჩვენ გავიმარჯვეთ. 3 გამარჯვებული იყო და მადლობა მინდა გადავხადო ყველას, მშვენიერი იყო. გახარებული ვარ ძალიან ველოდების შემდეგ ტურს. ფინალური თამაშები, რომელიც ჩატარდება 10 დეკემბერს, ეს დღე ჩვენ სპეციალურად ავირჩიეთ, იმიტომ ამ დღეს არის ადამიანის უფლებათა საერთაშორისო დღე და ჩვენს კითხვებში ძალიან ბევრია, რომელიც ეხება წესებს, კანონებს, სხვადასხვა შინაგან წესებს, თვითმმართველობასთან დაკავშირებული შეკითხვები და ისტორიული შეკითხვები და ამიტომ დაუკავშირეთ ეს თემატიკა. გამოშვების დასასრულს ამინდის პროგნოზ გურიის რეგიონში ნათია მუქერია გაგვაცნობს. ტრადიციულად მოგესალმებით ზამთრის ბაღიდან და გთავაზობთ ჩვენს რეგიონში მოსალოდნელ ორდღიანი ამინდის პროგნოზს. ხოლო ოზურგეთში დღე ჩაივლის უნალექო, თუმცა ნავარაუდევია ცვალებადი მოღრუბლულობა, ჰაერის მაქსიმალური ტემპერატურა დაფიქსირდება 27 გრადუსი, ხოლო მინიმალური იქნება 16, იქროლებს სამხრეთის ქარი. კვირა დღე იქნება მზიანი, ჰაერის მაქსიმალური ტემპერატურა დაფიქსირდება 27 გრადუსი, ხოლო მინიმალური იქნება 17, იქროლებს ცვალებადი მიმართულების ქარი. ლანჩხუთში ხვალ ასევე დღე ჩაივლის უნალექო, თუმცა იქნება გაცვალებადი მოღრუბლულობა, მაქსიმალური ტემპერატურა კი დაფიქსირდება 28 გრადუსი, ხოლო მინიმალური იქნება 16 იქროლებს. ჩრდილოეთიდან აღმოსავლეთისკენ მიმავალი ჰაერის მასა კვირა დღე აქაც იქნება მზიანი, დღე-ღამის განმავლობაში კი ტემპერატურა დაფიქსირდება 14-28 გრადუსი, იქროლებს ცვალებადი მიმართულების ქარი. რაც შეეხება ჩოხატაურს, ხვალ აქაც იქნება ცვალებადი მოღრუბლულობა, ჰაერის მაქსიმალური ტემპერატურა კი აქ დაფიქსირდება 28 გრადუსი, მინიმალური კი იქნება 15, იქროლებს ცვალებადი მიმართულების ქარი. კვირა დღე აქაც იქნება მზიანი, ჰაერის მაქსიმალური ტემპერატურა კი დაფიქსირდება 27 გრადუსი, ხოლო მინიმალური იქნება 15, იქროლებს ჩრდილოეთიდან აღმოსავლეთისკენ მიმავალი ჰაერის მასა. დღეისთვის სულ ეს იყო. თუ როგორი ამინდები გველოდება მომავალ კვირას, ამას ძალიან მალე გავიგებთ.
ამინდის პროგნოზი ნათია მუქერიამ გაგაცნოთ. მე ამ ინფორმაციით ხვალამდე გემშვიდობებით. კარგად ბრძანდებოდეთ.